ცხოვრობდი 93 წელი მოსკოვში და როგორ ჩამოვილე სოფელში დაიგეს რომ ფული მქონდა შემომთავაზეს მაღაზიის გაკეთება ცენტრში ხო და თვითონ ამოდიოდნენ მეხმარებოდნენ ახაზებზე ყველაფერი და აუქციონის წესით მომყიდეს და შემდეგ დამისყეს მაღაზიის საშინების პერიოდში რომ გინდა თუ არა 30%-ში ჩავჯდეთო და ამას მიიღებდნენ შალვა ადეიშვილის კაბინეტში. თვითონ შალვა თუ ესწრებოდა? შალვაც ესწრებოდა ხოლმე მაგაში ბიძაც გია ბერიძეც და ერთ უშუალოდ კიდე ერთ ბერიძე დათო. და ყველა მეცოდა ყველაფერი ეს ახლანდელი არქიტექტორი პირდაპირ ეთხოვდნენ კიდე ქთავს მე ყველასთან თქვი რომ კომუნისტების დროს ეგრე იყო და ალბათ ეგრეა მეთქი და მერე მითხრეს რომ შენ ქთამს არ იღებენ მაგრამ ჩემთანს უცხოანაირად ქთამთას იღებენ და ყველაფერს იღებენ ყველაფერს ამაზე უთხარით უარი უარი უთხარი მე რომ 30%-ში მიждებოდნენ დამომუშავებისა მაღაზიის გამომუშავების 30%-ში ეს ანა მაღაზია გაკეთდებოდა იახ მაშინ კი მე ისე მოხდა რომ ამ ბერიძე დათოს დედა უნდა გაეგზავნა საბერძნეთში ხო და როგორც ფული დაჭირდა გინდა თუ არა $2000 უნდა მომცეო და იმ მომენტში არ ამქონდა შეიძლება მიმეცა კიდევაც ხო და აქედან დაიწყო ზუსტად იმავე წამს რომ უარი უთხარი მაშინვე გადაურეკა ამ არქიტექტორს და უთხარო ეს შენობა დავანგრეინოთო უკვე სარტყელი მქონდა დადებული და ფსიო გამიხიდეს ყველაფერი არა და 15 კვადრატული 30 კვადრატული მეტრა უნდა ყოფილიყო და მე თვითონ გადამაწეინეს აღნიშნო საქ სქემაში რო ეს ეგეო სინკარი არ დაეტებაო და ცოდოხაარო ხო და აი მაგაზე მომიდეს კიდე შარი რო შენავო დაარღვიეო და მთელი ამდე 7 წელი ამის შემდეგ თქვენ ვის მიმართეთ მიმართეთ თვითონ შალვა ადეიშვილსაც მიმართე მან ბევრი ვიარე მე მიმართე პრეზიდენტს მე მიმართე შინაგან საქმეთა მინისტრს სახალხო დამცველს პრემიერ მინისტრს ყველგან საწაკლიგი ხელი შემიძლებოდა არაფერი აბსოლუტური არაფრად ერთი მოვიდა შინაგან საქმეთა სამინისტროს გამოგზავნილი რაღაცა წერილის თანახმად ყვარლის მილიციაში დამიბარეს იქ ერიწერო რომ გაარკვიეთო და მე ერთი ცხილაძე იყო პროკურორი ზედამხედველი ყვარლის მილიციაში წამიყვანეს გურჯაანში პროკურორთან და იქ მითხრეს რომ ნუხტი ხარო არ გინდაო შენ იქნებაო ციხეში ჩაქცეულო ან ნარკოტიკებს დაგიდებენო ან კიდე იარაღსაო და არავის და პირიქით გამაფრთხილა არ გინდაო რა არ გინდა შეეშვი მაგათ ყველაფერიო მე რო დავწერე ეს წერილი ჯერ წერილი ჩასული იყო და აქ პასუხიც არ იყო და ბერიძე დათო მომივარდა სოფლის ცენტრში ეგა და გამგებელი გელა ბერიძე დათო იყო ნათესავი დიშვილი ამ ადეიშვილების დიშვილიშვილია და ეგ განაგებდა თითქმის რაიონს ბლანძღეს რა არ გამიზღეს ამდენ სახალხში გელ არის სამი სოფლის უფროსი ციცკანაცერი კუჭატანი და სანავარდოსი წუნებული ეგენი მომივარდნე თელი დამამცირეს საცემლად გამოიწიეს და რა არა და რას მიზეზად რას გიდებ რომ რატო ისაქენეო რატო გააგზავნე წერილიო ამასთანაო მე სახლიდან გამიტაცეს გამიტაცა როგორ მოხდა და მე ვიყავი ცუდად ლოგინში ვიცაკი და ეს მოვიდა ეს წმუნებული სამი სოფისაც გელა მოვიდა და საქმე გვაქვს მოდი კაცო შემოდით მეთქი არა უტრუსიკმიანი გამიყვანეს ზალა ჩამსვეს მანქანაში და გამიტაცეს ბირჟაზე კიდე ამ ჩაფრის ბიჭი ესრობოდა ყოფილი მილიციონერისა ისინი და დამიწყეს შენ იმინიყო როგორი იყო არ ვიცი რაგვარები არიან კიკნაძეები არიან მგონი ახლა ხო და შენაო აქაო რასახტიხარო აკეთაო ფული რატო ფულოს მაწარებდნენ ხოლმე რომ შენ ამდენი ნამოცი ამდენი სამ და ერთხელ ვარ მივეცი ახალ ციცინადღები იყო ხო ვაძლებდი აბა გინდა თუ არა მაღაზიას დაგვირან მე მუქრებოდნენ ხოლ და მე მად მოვიდნენ და რო დამიწყეს ჩხუბი მოკლედ კლავდნენ ხო და ძლი ფიზიკუ და შემოჭდა ყველა მასალა მილიციას აქვს სურათები და ყველაფერი მაგ ინტერნეტში მაქვს ახლა დარჩენი ზოგი მაგათ ბევრი სურათები წაიღეს გადაღებული მე წამიყვანეს თელავში მოვიდა თავარი ექიმი მილიცია გამოვიძახეთ არ მოვიდა პოლიცია არ მოვიდა მე ჩამოვიდა თავარი ექიმი ყვარლის თავარი ექიმი აიანისლელი რა ეს ზვიადი და მეტრეველი და იქ შემიხვიეს თელი ისახეს და გამოიძახეს კორიმოსი თელავში ჯერ ყვარელი შემომიყვეს და ამ თავარი ექიმი გითხრა ჩვენ რენტგენი არა გვაქვს რენტგენი გააკრეს წამიყვანეს თელავში სინამდვილეში თუ კონდათ წამიყვანეს თელავში
გამოყვა ეს ბერიძე, ეს თვითონ აქ ყოფილი მილიციონერი, ვისი ბიჭის დამესხა, თავზე აქ ჩაფას რომ ეძახიან, ხო. ჩაფაი მეტსახელია? ხო, მეტსახელი, მერე თელი ჩვენი სოფლელი მაგათი გრუპა ბანდიტური გამომყვა ეგეთ თელავში. თელავში სიმხელა სამატყოფოში არ აღმოჩნდა. Ara, anu tkveni rentgeni ar aghmochda. Saotqoboshi midiodnen eseni. Kho da, am tavari akemi tsamoqva da ik sakme chaatsqoro chemi tavi ar rogorc aseti dazararebuli teli tavis kala da kiseri mkonda zuebuli ro ar surati ar gadaego da tsarmodgini ars damatsvenes nasitkebi dakonda chemi tavi da ukan moiqvanes, momiqvanes. Damesqnen tavza da mili politsia maraferi. Politsia ertkhele ubneba amberizes katso ra uqot vamdeni sachivrebio da anme anu datorchamu an zura dagirekat zemidan vadeishvili. Aghe e chlad, jartem și romușa, o să-i zgavaze lierte, tiracuia. Ai magan pira, dar tu rau, când tu ca să o am dergela, o. Ai o zura, da girecau, s-a dat, o. Se ghid zmebi, anerti, da girecau, s-a meure ce am uada, nu gheșinia to. Sah și momic zanes, carebze, iarah si srodne, carebze, at capul nebdin, ai groșișit. Ki, besi, zandarașul e o gamgebeli. O. Sacrebulos, tau, domare, da, sah și mi-o, kit, hecicanși. გამოვიდა კარგად, აბა მიცნობდა, მეც იმას ვიცნობდი და მოუყევი ჩემი გასაჭირი, კაცო, ამდენი ხარ მოსკოვში არ დაუჩაგრიათ, ჩემი თავი ამდენი წლები იქა ცხოვრობდა, აქ საქართველოში ჩემ სოფელში ვიტანჯები. მამეხმარე მეტი თბილისში უფორმები იმხელა მიწებს ტროტუარებს და მე კიდე 15 კვადრატული მეტრა სოფელში მაღაზიას მინგრევ და იმას აქ უკვე აშენებული. კი, აშენებული და ისაო, კიო, მომისმინა, მომისმინა და მაშ ისაო, შენო კანონი არ აგაკ დარღვეული, მე კარგად ვიცი და ეგაო პირადიაო ამ ადეშვილებთან დაპირისპირება და ბერიზე დათოსთან დაპირისპირებაო. ხო და მომეხმარეთ მეთქი და აი ხლაო გონიო უნდა ჩამოვიდე საქავო და ბერიზე დათოს დავეკითხებიო. რა წარმოადგენდა მაშინ ბერიზე? უბრალოდ შოფერი, მაგრამ ფაქტიურად მაფიოზა ეგ განაგებდა თელი რაიონისა და თელკახეთის საქმეს. ბიჭო, მე უთხარი არ აქ ცხენი აქ რაიონში პირველ-პირად თითლები შენ და ვიღაც შოფერს რატო უნდა დაეკითხო მეთქი? ეხლა რო დეპუტატად არის ეგ ჩვენი ღვინიაშვილი, ღვინიაშვილსაც გადავეცი ის მატერია, რაც ყველას გაუგზავნე. შინაგან საქმეთა პერეზა წერილები მიუტანი ეგეთი დასტა, რომ აი რას მიშვებიან, მომეხმარე. ხო და არც იმანა გუბერნატორი იყო, არ მომეხმარა, აკეთ სასაცილოდ გამამისტუმრეს. საკუთარ სამშობლოში მჩაგრიან საკეთა სოფერში. საიდან დაიწყო თქვენ შორის უსიამოვნება? უსიამოვნება საიდან დაიწყო ჩვენ შორის და არანაირი უსიამოვნება არ დაწყებულა. უბრალოდ ერთი იყო, სადაც არსებობს ხალხი მოწმეები, ვინც ვისთან ერთადაც მე დამირეკეს საბერძნეთიდან და მითხრეს, რომ დეიდა ჩემა დამირეკე და მითხრა, რომ აქ გაუკეთებო საბუთებსაო და 1-2000 დოლარი გჭირდებაო, რომ მანდედან გამოაგზავნო დედაშენიო საბერძნეთშიო. დანარჩენი მან ისიშოვე, თუ იშოვე დაიწყებ გაკეთება საბუთების. ამას ისმენდა ბადურ ბალახაშვილი. ტელეფონში გათიშვის მერე მითხრა რა ხდებაო. მე ვთქვა ესეთი ვარიანტია მეთქი, რომ დედაჩემი საბერძნეთში გაგზავნა მინდა მეთქი თავის დეიდაშვილთან თქო. და მე რა პრობლემაო, გას მიდიო და ურეკე ეხლავეო და უთხარი რომ 2000 დოლარსაო შოულობო და მან დაიწყეთ საბუთებიო. დაიწყეს იქ საბუთები, გააკეთეს იქ საბუთები ყველაფერი. მერე დამირეკეს, რომ უკვე წასვლის დრო იყო და მე მივაკითხე ბადურ ბალახაშვილს, რომ მეთქი გაკეთებული საბუთები და თუ არის საშუალება რომ დამეხმარო და გავაგზავნო მასეს ხო ყოველ შემთხვევაში ის თო. რა ვიცი, რადგან უარი მივიღე, არ ვიცი რატო, მაგის მეც ურთიერთობა მქონდა, არანაირი წყენა არ ამქონია, არანაირი დაძაბული ურთიერთობა არ ამქონია. რაც შეეხება მაგის მაღაზიას, ეგრო ჩამოვიდა და თქვა, რომ ესეთი რაღაცა მწადია და მინდა რომ მაღაზია გავაკეთო. აი ვის შეიძლება მივაკითხო? მე მაშინ მუშაობდი გამგებობაში მძღოლად. და უბრალოდ დავაკვალიანე, მე ვიყვანე იქ არქიტექტორ შევახვედე, იქ რა ვიცი, შეხვდა და იქ გაარკვიას თავისი რა უნდა გაეკეთებინა, რა მაღაზია უნდა გაეკეთებინა. დაიწყო მშენებლობა მერე და მერე არ ვიცი ახლა რა მოხდა, რა არ მოხდა, როგორც გავიგე მერე თურმე ზომები ჰქონია დარღვეული. რომელ ზომებში წარზის ის მაღაზია და არ უკანონებენ, სხვა რა. ანუ თქვენ ყოველგვარ კავშირს გამორიცხავთ მის მშენებარე მაღაზიასთან? კი, ერთადერთი იყო, ავიყვანე და დავალაპარაკე, შევახვედრე, სადაც უნდა გაკეთებულიყო. რა გდებთ თქვენი აზრით, ბრალს მაგრამ თქვენ? არ ვიცი. არ ვიცი რა, იმიტომ რომ ურანგარის წორებაშიც გადანაშაულებთ თქვენ და ბატონ გელას. მე? არა, ნუ ბატონმა გელამ გამიყვანაო და ამბობს რომ მისი დაკვეთით ხდებოდა ეს ყველა. ცრუობს. მატყუარა ადამიანია და ცრუ ადამიანია. დანარჩენს კიდე გაარკვევს ალბათ სამართალ დამცავი ორგანოები და მე პრობლემა არ მაქვს, რაცა მეტყვიან იქ რა დროსაც დამიძახებენ იმ დროს
Magas mi-a rugat suicid, ce am megobrept, am dat edza baragat, urtir tuba. Da, i-i dat gamom dinare, mi-a sunt robs, dar aș ști de baie guergami diera. Isto am bobsrom, tu când sahil dan gait acet, ramdeni mi-a le suc, am dat fizicurat ca ustaudit. Aranairi urtir tuba, aramax aer tot magastan. Aranairi șeheba. Anu am pact suar, hop. Ti, uarcu. Devenise sau grup da, batoni baduri. Devenis obiectii, tuiton. Amis gamot cu niște amșahuri gamoi NS. Ai rom, șeche bine te scola peri. Acum ai medetale și get cu tron. Cu cine va comanda de la sara? Tia. Baga sa sa catastro ruca. Tia. Imixi anazomi și idle va ipatovi. Citeli haze vi sa gata. De cine va metaze de gata. Cam get la și asta. Echala și idle va etira mi sa gata. Ba anazomi neore moitanu se exploatația și roșie de cereti. Și nu va arari. Dar s-a revolut. Orsa tu lian sa gata. Da, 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 tu mere moxna. Meuri sa tu lian atomu angri. Amișe sa heptu gata informația. Oda, echla, șeizleba, echla, e canonul și arcușii moiți să rogori, citru. Anazomi moita, nu șeno bisa. Șeizleba, ruci haze bidani, hos, anu, rat, s-a nevat copilul, vei să acum copilul, sim haze bidani, hos, casuri. Dar anazomi s-a pus de șeizleba, da, esegi, bicet, exploatația și mică, mare, tipul de haze de narunda, e hos, casuri. Amitom, te talep și ghisem s-a nahavia, e că, da, s-a mușeau, mușeau, ba, unda, da, mușeau. Anu, tu e n-am doctor, ga mușeau aliase, bobsho. Da, bătut nu gălăt. Cuvânt rai informația gău. Am din Hazrat over moizeb. Da, gămușaul. Ești adamieni. Am din adat. Mă marți monebse. Am bobsrom gămușaul sedzeb. Da, celebiz gan malubașii.